საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი აქონდროპლაზიის დიაგნოზის მქონე ბავშვების სამშობლებს ხვდება შეხვედრა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მიმდინარეობს. მშობლები აცხადებენ, რომ შეხვედრის მოთხოვნის თაობაზე პრეზიდენტისთვის წერილი წელიწად ნახევრის წინ ჰქონდათ გაგზავნილი. დღეს კი კვლავ მიმართეს სალომე ზურაბიშვილს შეხვედრის თაობაზე, რის შემდეგაც მათ პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლები დაუკავშირდნენ. მშობლების განმარტებით სალომე ზურაბიშვილს ისინი სთხოვენ შუამავლობას ხელისუფლებასთან. აქონდროპლაზიის სინდრომის მქონე ბავშვები მშობლები ახალი ძვირადღირებული მედიკამენტის და ფინანსების მოთხოვნით მთავრობის ადმინისტრაციასთან მერვე დღეა მართავენ აქციას და ღამეს ათევენ ადგილზე. აქციის მონაწილე მშობლები დღესაც გეგმავენ საპროტესტო მარშის გამართვას. პირადად მე მოვთხოვე პრეზიდენტს, ავთხოვე, არა მთხოვე, არა უბრალოდ შევეკითხე, რომ ის ვერ ხედავდა და ვიჯერო ვერ ხედავდა დედებს. ის ხომ იყო პრეზიდენტი, ის ხომ იყო ჩვენგან არჩეული პრეზიდენტი. ამიტომ ძალიან მალე განხორციელდა ზარი, საიდანაც გითხრეს, რომ მზად იყვნენ ჩვენთან მშობლებთან შესახვედრა. ჩვენ პრეზიდენტს ვთხოვთ, გვიშუამდგომლოს ჩვენ მთავრობასთან. ნუ გაწირავს ამ ბავშვებს. ეს არის მისი პასუხისგებლობა, მთელი ქვეყნის პასუხისგებლობა, ამიტომ რომ ჩვენ დედების გაჩერება არ შეიძლება, ან იქნება წამალი, ან ეს ყველაფერი არასდროს არ დასრულდება.